გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიყავ კვადროციკლისტები. გამარჯობა. ბოდიშს გიხდით, რადგან დიდი ხანი ვერ ვაქტიურობდით, რადგან ჩვენ სკოლა გვქონდა და მარტო შაბათ-კვირას და დასვენების დროს შემოწირულობების გადაღება. ხო, და ანუ ჩვენ გვქონდა ხუთიანი შესვენება რა სკოლიდან და ანუ ცუდი ამინდები იყო მაგ დროს და ვერ ვიღებდით. მწვიმები ძალიან ქარი, არა, წვიმები არ იყო, ძალიან ქარი იყო და ანუ პედლიჩკებით რო გადაგვეღო აზრი არ ქონდა რაც ტელეფონით, იმიტომ რომ რაღაცნაირი შრიალის ხმა იქნებოდა. და მეგობრებო, ეხლა ჩვენ ამ ვიდეოს შემოვთავაზობთ რა. ჩვენ უნდა შევედეთ ტალახებში, ოღონდ ჯერ პატარა ტალახებით დავიწყებთ და მერე გავზრდით ნელ-ნელა. ხო, ნუ უფრო დიდ ტალახებში შევალთ რა. და ეხლა კი განახებთ რა გვაქვს წამოღებული. აი მეგობრებო, აი ებული რომ ჩავრჩეთ, რომ ჩავრჩეთ. ჯალამბარზეც ჯალამბარზე ანუ ამ დროს აქედან დავაბავთ ჯალამბარზე. და აი ალექსანდრე ხო ამ დროს მოალავს სადმე ხეზე ახლო-მახლო. ხო, რომ ჩავრჩეთ ნუ ახლა რა თქმა უნდა ჯალამბარსაც გამოვწევ რომ უფრო დაქაჩოს. ეხლა კი განახებთ მეგობრებო ჩვენ ტალახს საშიც უნდა გავიაროთ. აი მეგობრებო, აი ესეთია ჯერ ეს ტალახი და ნელ-ნელა გავზრდით რა. და ეხლა მეგობრებო დაგიბრუნდებით შესვლის დროს. აი მეგობრებო, ეხლა ჩვენ გავიარეთ ის პატარა ტალახი და ეხლა შედარებით, ნუ პატარა იმაზე შედარებით რა, დიდი გრძელი რა, ცოტა ამაზე ძნელი არის გასასვლელი და ეხლა განახებთ როგორია ერთსყრანი, ნახეთ. აი მეგობრებო, ესეთია. აგ ეს რო გახვალ, აი იქამდე მიდის რა, აი იქამდე. ხო და უფრო ექსტრემალური იქნება ჩემი აზრით და დაგიბრუნდებით შესვლის დროს. აი დავბრუნდით მეგობრებო, ანუ მეორე უფრო ექსტრემალური იყო ვიდრე პირველი. მეორეში კინაღამ ამოვტრიალით და პირველში კინაღამ ჩავრჩით. და ეხა კიდე სამ ცალს შევალთ კიდე და მერე დავასრულებთ ვიდეოს. ამარადა თქვენ შეგახსენებთ რომ გამოიწვევათ ახში და დაალაიქოთ ვიდეო. ეხა ეს ტალახი უფრო ადვილად გავედი ვიდრე ის წინა, იმიტომ რომ იქ ბევრი ნახე, ბევრი წყალი იყო და ძალიან სრიალა ტალახი. და კინაღამ ჩავრჩი, მაგრამ რაც უნდა მეთქვა, დღეს ამას არ ვიცი რა მომევიდა, მაგრამ კნოპკას რო ვაჭერდი, მომემატა შემთხვევით ცხენის ძალები და რაღაცა სიჩქარეები და ალბათ მაგიტო გავიდა ასე ადვილად, თორე ვერ გავიდოდა აქა. კიდე შეგახსენებთ რომ გამოიწვევათ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. კი ეხლა კი შემოგიბრუნდებით კიდე, ანუ სამი უნდა მოვძებნით ეხლა ისევ ტალახს და ხო და ეხლა დაგიბრუნდებით მეგობრებო შემდეგ ტალახში შესვლის ვიდეოთი. აი მეგობრებო მოვძებნით კიდე ერთი დიდი, ანუ სიღრმეში პატარა, მაგრამ ცოტა კი ესეთია აგერ. ხო და შესვლის დროს დაგიბრუნდებით მეგობრებო. მეგობრებო დავბრუნდით ჩვენ. აი ეხლა ეს, ანუ ესეთი ამ წყალში უნდა შევიდეთ. ნუ ეხლა უფრო, ნუ სიღრმეში ცოტა პატარაა, მაგრამ სიგრძეში უფრო დიდია და უფრო კაი გამოვა. და შესვლის დროს დაგიბრუნდებით მეგობრებო.. აი მეგობრებო, გავიარეთ ერთი ტალახი. აი, სანამ ამ ტალახს რო ძებნიდით, მანამდე გავიჭერდეთ და იმიტომ ვართ ბინძურები რა. იცით მეგობრებო რა იყო? აი ნახე აი ამხელა ისინი იყო რა. ტალახი. როგორ არ გიხსნათ? ტალახი იყო დიდი. მრგვალი ბურთი ხო, ანუ ბურთი მრგვალი ხო ის რა. ყველამ და ანუ დიდებ გავიჭერდეთ და აჰა რას გავართ? ნუ თქვენ ახლა ალბათ ვერ ხედავთ რა ჩვენ ამას უფრო ჩავართ. ალბათ თქვენ ახლა ვერ ხედავთ რა ბინძურები ვიყავთ, მაგრამ ნახე. აი მეგობრებო, აგერ გამოჩნდება ვახოს არხი და გამოიწერეთ. მაგას მგონია რომ ჩვენ მისი, ანუ ვინ გასწევს ანუ მაგას ნუ ვაჯიბრებთ, არა, არ ვაჯიბრებთ. პირიქით გვინდა რომ მხარი დავუჭიროთ რა. დიდი ხანია ვიდეოები არ დაუდია და ანუ მაგის აზრი ვახომ, ანუ ვახოს ვიდეოს ხო უკვე ძალიან მოგვეწონა და ჩვენ საერთოდ არ ვაპირებდით ვიდეოს გადაღებას და მაგის მოტივაცია მოგვეცა. მოტივაცია მოგვეცა, რომ ვიდეო გადაგვეღო ეხლა ყველა თუ არ გვახსოვ ჩვენ. და კიდე შეგახსენებთ მეგობრებო, გამოიწეროთ ეს არხი. ვწვალობთ რომ გვქონდეს 100 გამომწერი და 100 გამომწერზე რამეს ექსტრემალურს მოვიფიქრებთ და რაც თქვენ მოგეწონებათ. ახლა კი თხოვნაა რომ გამოიწეროთ არხი და ბევრი ლაიქი რა. ლაიქი და ბევრი გამომწერები გვყავდეს. ეხლა კი დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის.